მარჯანიშვილის თეატრი გასტროლით თურქეთში ტრაბზონში გაემგზავრა. შავ ზღვის საერთაშორისო თეატრალურ ფესტივალზე თეატრალური დასი ლევან წულაძის ფერხულს წარადგენს. სპექტაკლი ტრაბზონში 3 მაისს გაიმართება. კოტე მარჯანიშვილის სახელობის თეატრი არტურ შნიცლერის ფერხულით ტრაბზონში შავი ზღვის საერთაშორისო თეატრალურ ფესტივალზე გაემგზავრა. სპექტაკლი 2008 წელს რეჟისორმა ლევან წულაძემ დადგა. ჩვენ თუ არ ვწდები უკვე მეორედ ვიღებთ მონაწილეობას ამ ფესტივალში. Თუ მესამეთ არ მახსოვს, მაგრამ უკვე რაღაცა ესე მეგობრებთან ჩადის უკვე ჩვენი სპექტაკლი. უცნობ ხალხთან აღარა. ფერხულში გაერთიანებული მსუბუქი უმორით გაჯერებული რამდენიმე ნოველა მარადიულ თემაზე, ქალისა და მამაკაცის რთულ და ამავე დროს მარტივ ურთიერთობებზე მოუთხრობს მაყურებელს. სპექტაკლი თამამი ეროტიული სცენებით გამოირჩევა. სიყვარულსა და წუთიერებნებას ერთნაირად განიცდია მთავარი გმირები, მეძავი, მოახლე და მაღალი წრის ქალბატონი. თითოეულ მათგანს კი ბედნიერებისაკენ სწრაფვის სურვილი აერთიანებთ. უკვე 3 წელია ვთამაშობ და რავი, ყველა მსახიობისთვის, ვინც მონაწილეობს, არის ერთ-ერთი გამორჩეული საყვარელი სპექტაკლი, იმიტომ რომ მუშაობის პროცესში დიდი სიამოვნებები მივიღეთ. სპექტაკლი ერთხელ უკვე იყო წარმოდგენილი ლონდონის თეატრალურ ფესტივალზე, სადაც წარმატება მოიპოვა. იგივე განწყობით მიემგზავრებიან მსახიობები ტრაბზონშიც. ძალიან კარგი სპექტაკლია და ველოდებით რაღაცა გამარჯვებას, წარმატებას, იმიტომ რომ ეს სპექტაკლი ერთხელ უკვე იყო გასტროლზე ლონდონში, სადაც საკმაოდ დიდი წარმატება ჰქონდა და რაღაცა მაყურებლის სიყვარული და ასე შემდეგ, რაც ხდება ხოლმე სპექტაკლის შემდეგ და ეხაც იმედი გვაქვს, რომ რაღაცა მე მგონი ძალიან კარგად ჩაევლის. მარჯანიშვილის თეატრი შავი ზღვის საერთაშორისო ფესტივალზე წარმოდგენას 3 მაისს გამართავს. დასი საქართველოში 4 მაისს დაბრუნდება.